1 დეკემბერს კინოთეატრ ამირანში თბილისის მე-15 საერთაშორისო კინოფესტივალი გაიხსნა. ფესტივალი ირანელი რეჟისორის მოხსენ მაჰმალბაფის ახალმა ფილმმა პრეზიდენტმა გახსნა. ფილმი არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელია. მის შექმნაზე 4 ქვეყანა მუშაობდა. პრეზიდენტის საქართველოს, გერმანიის, საფრანგეთისა და ბრიტანეთის კოპროდუქციაა. მოქმედება საქართველოში ხდება და მსახიობთა ჯგუფის დიდი ნაწილი ქართველებისგან არის დაკომპლექტებული. მთავარ როლს კი მიშა გომიაშვილი ასრულებს. ამოცანა რაც იყო და ის შესრულდა, ის რომ ფილმი არის ქართული. მარტო მოხსენილი მისი ოჯახი არიან უცხოელები, 3-4 ადამიანი. ჩემთვის თავარი არის აქ მოეწონოთ, აქ მიმიღონ და აქ მითხრან კეთილი სიტყვები. ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი. ფილმი რა გამოვიდა, როგორ გამოვიდა, ამას მაყურებელი ნახავს. ჩააქრეთ შუქები. ფილმის პრემიერა ვენეციაში შედგა, თუმცა ქართულ პრემიერას მსახიობებთან ერთად თავად რეჟისორიც დაესწრო. ჩვენს გადამღებ ჯგუფს კი საკუთარი ემოციები გაუზიარა. ორი წლის წინ კინოფესტივალს ჟიურის ამპლუაში ვეწვიე. მაშინ მივხვდი, რომ არაჩვეულებრივი ნიჭიერი მსახიობები ყავთ. გადავწყვიტე მათთან ერთად საქართველოში ფილმი გადამეღო. ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან ფილმმა იმედები გაამართლა და მართლაც არაჩვეულებრივი გამოვიდა. რაც შეეხება ფესტივალის თემატიკას, ის ყოველ წელს ირჩევს საზოგადოებისთვის აქტუალურ თემას, რომელსაც სპეციალური სექციით ეხმიანება. მე-15 კინოფესტივალი ოფიციალურად მწვანე ფერებში არის გადაწყვეტილი. წლევანდელი გამოწვევა გარემოს დაცვასა და ადამიანების ბუნებასთან სიახლოვეს ეხება. წარმოდგენილი იქნება ფილმები, რომლებიც მსოფლიოში ერთ-ერთი მტკივნეული თემატიკის ირგვლივ ერთიანდება. თბილისის კინოფესტივალზე არაერთი ქართული თუ უცხოური, მხატვრული თუ ანიმაციური ფილმის ჩვენება მოეწყობა. წლევანდელი ფესტივალი ტრადიციული სექციის გარდა წარმოგიდგენს საერთაშორისო კონკურსს, რომელშიც 10 უცხოური და 2 ქართული ფილმი მონაწილეობს. გარდა ამისა, წელს პირველად გაიმართება ეროვნული კონკურსი, რომელიც ქართული პანორამის ფარგლებში ჩატარდება, სადაც გამარჯვებულს 7 სრულმეტრაჟიანი ქართული ფილმიდან შეარჩევენ. 4 კატეგორია გვაქვს, 4 ნომინაცია ფაქტიურად. ეს არის საუკეთესო ფილმი, საუკეთესო რეჟისურა, მსახიობი ქალი და მამაკაცი. აი ამ კატეგორიებში ძალიან კომპეტენტური ჟური, რომელიც ცნობილი, მსოფლიოში ცნობილი კინომცოდნეებისგან შედგება, შეაფასებს ქართულ ფილმებს. საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებულს 5-კაციანი კომპეტენტური ჟიური გამოავლენს. თავმჯდომარე კი მოწვეული სტუმარი, კინომცოდნე, ვენეციის საერთაშორისო ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი მარკო მიულერია. თბილისის კინოფესტივალი მოხსენ მაჰმალბაფის ფილმით არაჩვეულებრივად გაიხსნა. ძალიან საინტერესო ფესტივალია. ვფიქრობ, რომ საქართველო არის პატარა, თუმცა დიდი კულტურისა და ხელოვნების ქვეყანა. საინტერესო ასევე იმითაც, რომ ის ერთდროულად აზიათსა და ევროპაც. თბილისის მე-15 საერთაშორისო კინოფესტივალი ოფიციალურად 6 დეკემბერს დაიხურება. თუმცა მაყურებლისთვის სეანსები 7 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება.